მოგესალმები ძვირფასოთელი მაყურებლო, მე ვარ შალვა რამიშვილი, თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემა შალვა რამიშვილის დილა. Რო იცოდეთ რა ქორფა ვიდეოები დაგიკრიფეთ, შუშა კიტრივით ვიდეოები და გაჩვენებთ. სამნაწილიანია ჩვენ დღევანდელი გადაცემა. პირველ ნაწილში გვეყოლება ჩვენ გვეყოლებით თქვენ ვიდეოები, მეორე ნაწილში იქნება ძვირფასი შოკახვიჩია და მესამე ნაწილში გვესტუმრება ალა კახნიაური, ის გახლავთ ადვოკატი, რომელიც იცავს კონტროლის პალატის მიერ დაჯარიმებულ დაყადაღებული ფილმების ინტერესებს და ძალიან საინტერესო იქნება თუ რაზე როგორ დააჯარიმეს, რა მეთოდით და რა ფასონით. Კარგით, ახლა დავიწყოთ ვიდეოების ჩვენება. Ესე იგი, იცით რომ ინფოცხრის, მეცხრე არხის და მაესტროს ჯერ არ შეხება სხვა შორის ეს, მაგრამ თუ მოუნდა შეეხება, აი ამ ტელეკომპანიების წინააღმდეგ წარმოიწყეს ბრძოლა ძვირფასოთელი მაყურებლებო. ვიღაცა ამოუცნობი ადამიანები, რომელსაც თავს უწოდებენ, რომელიღაც საინფორმაციო სამსახურის მუშაკებს, დადიან და პირში მიკროფონს ჩრიან ჩვენს კოლეგებს და რაღაცებს ეკითხებიან. რუსეთი გაფინანსებს, ასე შეკითხვა, პუტინი გინდა და აბა მითხარი, სადა გაქვს ბეჯი, ბეჯი პარა, სადა გაქვს ბეჯი და რაც შეკითხვებს უსვავენ. Მე ხან როცა ეს არჭრის შეურაცხყოფებს გადადიან. მე გამოსტილი მაქვს ეს რეალ ტივის ჟურნალისტები, ძალიან ხშირად ჟურნალისტები ძალიან ხშირად შემოდიოდნენ ჩემთან ასე ვთქვათ შეხებაში. თავდაპირველად მაძლევდნენ ფულს $50 მოუციათ. შემდეგ მაძლევდნენ ყალფულს, იმიტომ რომ ნამდვილი ფული მაინც დაენანათ. ყალფულს ბიძინას გამოსახულებით ბენჯამინ ფრანკლინის დასკვნით და შემდეგ ეგეც გაუტავდა და ეხლა საერთოდ თავი დამანებს. ამიტომ უნდა ველოდოთ რომ ეს ტალღაც გადაევლოს, მაგრამ მანამდე აი რას აკეთებენ? მაგალითად აი ეს არის შემთხვევა, ეს არის შემთხვევა სადღაც და ეს გოგონა ეპაიქრება ინფოცხრის ჟურნალისტს. მე გამეცი კითხვაზე, აქ მე კითხვა დავსვი და მიპასუხე, მე ჟურნალისტი ვარ. მე დავსვი პირველი კითხვა. და მე მაქვს ჩემი მეთოდი, შენ თუ გაქვს ჩემი მეთოდი, მასალის მომზადების. შენ ხო ჟურნალისტი ხარ? პროფესიით ხარ ჟურნალისტი. ჟურნალისტი კი საფუძვლები იცი? კი, კი. რა არის დედუქციური მეთოდი მითხარი? დედუქციური მეთოდი რა არის მითხარი? მითხარი. მაგ ინტერესებს რა არის დედუქციური მეთოდი იცი? მე ვიცი რომ შენ გაქვს 9 კლასის ატესტატი. 9 კლასის. შენ გაქვს 9 კლასის ატესტატი. მიპასუხე, რა არის დედუქციური მეთოდი? იცი რა არის დედუქციური მეთოდი? მიპასუხე. შენ ხარ გაუნათლებელი ჟურნალისტი. დიდი მადლობა, შეურაცხყოფას მაყენე? ეს შეურაცხყოფა არის. დედუქციური მეთოდი რა არის? დედუქციური მეთოდი. მიპასუხე. დედუქციური მეთოდი რა არის? მიპასუხე. შენ ხარ ჟურნალისტი? შენ ხარ ჟურნალისტი და უნდა იცოდე რა მეთოდით ამზადებ მასალას, სადაც ხარ მოსული. როდის ჩაითვლება შენ? მანახე შენი პოზიტიური სიუჟეტი მანახე. პოზიტიური? შესული ხარ ჩემს სიუჟეტებში? კაი, მაშინ მიხარი დედუქციური მეთოდი რა არის? კი, კი, ნანახი მაქვს და შენ ხარ ნეგატივზე მუშაობა. მიპასუხე, დედუქციური მეთოდი რა არის? ჩემ კითხვაზე უპასუხე. შენ ხო ხარ განათლებული ჟურნალისტი? ხარ თუ არა? მაშინ მიპასუხე, რა არის დედუქციური მეთოდი? რა არის დედუქციური მეთოდი? დედუქციური მეთოდი რა არის? შენ ხარ განათლებული ჟურნალისტი და მაინტერესებს რა არის? დამიმკიცე რომ განათლებული ხარ. დამიმკიცე რომ განათლებული. ხო, აჰა. აბა, ეს ბიჭიც ახლა რაღაცას იმაშვება. არასდროს შვება რა. არ არის სწორი ახლა, რატო შედიხარ შუბო კამათში ახლა ამ გოგოსთან? არ არის საჭირო. და დედუქციური მეთოდი მარტივია რა, ინდუქცია და დედუქციური მეთოდი. ერთი რაღაც ფაქტებს იკვლევს და ზოგად დასკვნას აკეთებს, მეორე ზოგად დასკვნა იცი და შემდეგ ფაქტებამდე ჩამოდიხარ და ნებისმიერ შემთხვევაში ზოგად დასკვნა ვიცით რომ მიშა წასასვლელი და სისულელებს აკეთებს და კონკრეტული ფაქტები ისაა ის რომ ესეც ადამიანებს, რომელსაც მე ალბათ შეცხვებათ თავის საქციელით, აი ამ საქმეებს აკეთებინებენ. ზარი მივიღოთ ერთი, აბა, ალო. დილა მშვიდობით. გამარჯობა. ღმერთს მამხნეობა და გამძლეობა არ მოგიშალოთ. დიახ, დედუქციური მეთოდი, იცით? იცით რა არის? გუჩინ თქვენ გყავდათ სტუმრად მამუკა კაციტაძე. დიახ. სამწუხაროდ მე ვერ შემოვედი პირდაპირ ეთერში ვიწვალე, მაგრამ არანაირად არ შეიძლებოდა. მე არ ვენდობი მათ გამოკითხვას და მოგიყვანთ ფაქტს რატო მე მათთან დავრეკე და მივაწოდე ესეთი ინფორმაცია დაზუსტებული, იმიტომ რომ პასუხისმგებელი მე ვიქნებოდი, ვიცი?
არის ერთი მოქალაქე, დაუსახელი სახელი გვარი, რომელსაც აქვს ორი გვარი, ერთი სხვა გვარი აქვს და დაფიქსირებული არის მესაკუთრეთ გლდანინა ძალადების რაიონში, მეორე აქვს სხვა გვარი, დედის გვარით და დაფიქსირებული არის ძველი თბილისის რაიონში, იქეთ, ლესელიძისკენ. მივაწოდე პირადობის ნომრები, აქვს ორი პირადობა. წარმოგიდგენიათ და რამე პასუხეს იცით? მეუბნები, უბრალოდ ჯანმრთელობა არ მიწყობს ხელს, რომ ანდ მოვიდე განცხადება დაგიწერო ტოპიცა. მეუბნები, სახელი გვარი მისამართ. ჩვენი სახელი გვარი? მე იმას მივცემ, თქვენ პროდიუსერს მივცემ. არა, რომ გადაამოწმოთ თქვენ, ან ეხლა რომ უსმენს, როგორც გაირკვა. მე მოქალაქის გვარები გითხრათ. კი ბატონო, უსმენს ეხლა ძალიან გაფაციცები, დარწმუნებული ვარო. კი ბატონო, და მიპასუხეთ, მობრძანდით აქ, მეუბნები, მობრძანდით. აბა გითხარით, ვინ არის ამ პრობლემის ფიგურანტი? ზოია ლიმანსკაია. სად ცხოვრობს? ეს ცხოვრობს იერუსალიმის შესახვევი ნომერ 6-ში, არის რეგისტრირებული ამ გვარი. დიახ. და პირადობის ნომერი სხვა არის და კაპანაძე ზოიათი საკუთრებით არის ჟღენტის 16 ყოფილი, ეხლა არის ირემაშვილის ქუჩა. დიდი მადლობა, მადლობა, გასაგებია, კარგი, დიდი მადლობა. ვაგრძელებთ, რეალ ტივის ჟურნალისტი ამჯერად აქტიურობს, გოგონა, საოცარი გოგონა. ნახეთ. შეგვიგეთ ეს ბატონო, ხუშია. და მეკარატო არა, info 9. აი. მაჩვენეთ? აა, მომე ჩვენა თუ კარგი ტანია კუკაცრავად. არა, ვის ტელევიზია ხართ ანუ? ეცეთ? ჩვენ? შეგვიგეთ ეს გოდი შუკაცრავად? რატო ხართ აქ არავდენ? ჩვენ? შეგვიგეთ ეს ბატონო, ხუშია. და მეკარატო არა, info 9. აი. მაჩვენეთ? მაჩვენეთ? არა, ვის ტელევიზია ხართ ანუ? საიდან? info 9. info 9 გასაგებია, მაგრამ ვინ გაფინანსებს, საიდან ხართ? მაგაზე დაწვილეთ პასუხს, გაგცემენ ჩემი ჯგუფის წევრები. აი, თქვენ გიპასუხეთ ეხა მანამდე. ეს გადამაგებია ხა. არა, რატო? რატო? თქვენ სახელი და გვარი, შეიძლება ხა ფიქსებს. სოფო? სოფო? ხანთარია, кайს. ეხო ჩაიწერე. მადლობა. გამარჯობა. ეს თუ შეიძლება? თქვენსიდან. მაგრამ ვისი ხდა ინ გაფინანსებთ? საიდან ხართ? საიდან მოხვედით? თქვენ რომ გაფინანსებთ? ჩვენ მე დაგისით ეკითხოთ თქვენ გიპასუხეთ. აი, ამას აი მინდა დაგაფიქსირო. თქვენ რა ხალხს რა ინფორმაციას აწვით? რას აწვით ხალხს? რომ მიდიხართ, რას ეუბნებით? არაფერს არ ვეუბნები. ოცნების კოშკებს უგებთ? მე ოპერატორი ვარ და ასე ვარ, არაფერს არ ვეუბნები ხალხს. დაწვილებ, შეგიძლია ჟურნალისტ მიმართო. და სახლს რატო უღე რა დღეშია სახლი? ეს არ უღებ. ხო და ანგი, სანა უღე? პოლიტიკაში თუ არ არევეთ, რატო იღებთ ამ შენობებს? რა შეჭirdება თქვენ დირექტორს ეგ? რაში ჭირდება? რატო მიგვნებთ კითხვას? ამ დანგრეულ შენობებს. რატო რაში გაწყოთ ამ დანგრეულ შენობების გადახება? თქვენ რა უთხარ რა დაპირდით? დაპირების უფლება ჩვენ არ გვაქვს. ეს შეგიძლია ჩვენთანა წამოვიძალდეთ. ხო და თქვენ კამერა გაქვს, შეგიძლია გადაიღოთ, მივიძალდეთ და შევეკითხოთ რა დაგვიქვს. დაინტერესებს? აი თქვენ რატო არ ამბობთ? მოვლენებს ამ ყველაფერს ვაშორებთ. და ამ ყველაფერს შემდეგ ვიტყვით გამბლების ორამდე. და თქვენ ის მთავრობა ხართ. აუ თქვენ ჯერ თავობაში არ ახლა. აბა. რომელი ну алкона чуди пехები ამგობოს ხაშკარ. ალო? ალო. დიახ. გამარჯობათ გენოცო. გამარჯობათ. სალვა. დიახ. ვინ შემიწეს მე ანტენას? დიახ. ჩაიწერა ფორმა პროდიუსერმა, ერთი წელზე მეტია გავიდა. მე არ მინდა ის საკაბელო როა სიკნედი და იმას. იმიტომ რომ თქვენი არხები არ არის მაგ. აი ხა კიდე ერთხელ ჩააწერინე. თქვენი არხის. კიდე ერთხელ ჩააწერინე. არ ხასაც გადაიხდი მე. არა, არა, ჩააწერინე კიდე ერთხელ, ვერ მოვიდა ჩემამდე. კარგი, აი ხა ჩააწერინე კიდე ერთხელ, რაღაც პრობლემა მოხდა. და ჩააწერინე, მე ვიცი ეს პრობლემა და მაშინ ვეღარ მოგძებნით. ჩააწერინე ახლა 240030 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. ალო? გარეკე და რაღაცები გითხარით, მაგრამ ჟურნალისტიკა ჟურნალისტიკა არის ძალიან მაგარი რა. საერთოდ ეს მეთოდია ესეთი რა. და კიდე ერთხელ ვამბობ, ორი გზა არსებობს აქედან ამ აბეზარი ჟურნალისტებიდან ჭალებში თავის დაღწევის. ერთი არის საერთოდ იგნორირება, გაჩუმდა და არანაირად არ შეეპასუხო და ნახევარ საათს მე დაიღლებიან და მოგცილდებიან და მეორე შეხვიდე ხუმრობაში. კავენურ ხუმრობაში და უთხრა რომ მე ვარ და ბიზინა ივანიშვილი 3 მილიონ დოლარს მიხდიან თვითონ სიუჟეტში. ვარ რუსეთუმე, ჩამოვიდანე ჩხამი და უნდა გაუშვა და დაუხოცო ხალხი და რაღაც ესეთი რაღაცები უთხრა. ესეც მეთოდია, მაგრამ ამ შემთხვევაში იუმორიზმობა უნდა გქონდეთ, თვითფასო კოლეგებო და ყველაფერი კარგად იქნება. კარგი. აი, ძა მაგარი ამბავი ნიკოსში
სოფელ ნიკოში, კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების კალაძე იყო იქ მოსახლეობასთან შეხვედრისას, გამგებლის თანათესაობამ და ნაციონალური მოძრაობის აქტივიზმმა მოაწყეს დებოში. აი ხა ნახეთ ძალიან მაგარი. საერთოდ ეს ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერი ქალბატონები ერთმანეთს გვანან. რაღაც ტრენინგ ცენტრია ერთი, სადაც აი ამ რაღაც წრთნებს უტარებენ. აი შეხედეთ. აი, უკაც რა ვარ? აი ეს დიდი ბოდიში კიდე ერთხელ გაჩვენეთ, რა. აი ეს ახალგაზრდა არის გამგებელი, მამაორო აჩერებს, აი, გამგებელია ამ სოფლის, წუნებულობს ნიკოზის. აჰ. ეს არის მისი მეუღლე, მე მგონია. აჰ. ვეღარ ვაკავებოდა, თვითონ ხმა ჩაეხლჩა წადიწადის მირილში. აი ხლა გევარ და ვაკავებ და ვერცე მიკავებია, იმიტომ რომ რაღაც ზისკიწევს, აი სიძულვილს არ ამიწევს, არც მომიწევს, კენით ვერ გამოვხატა. ხო, არაფერი კომენტარი. უუ და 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 და. ოდა ხედა და მიხდები. ვсё. ფაქტი ოცნება წარმომადგენლები აბობენ, რომ ესენი არიან მოყვანილი ხალხის სპეციალისტები. აი რომელი ყველა აკაური მოსახლე, არავინ მომალი არის. შეგიძლია შევადო. უბრალოდ რამდენს გიხდია, რომ ესე თავს ცილავთ? ეხა მუხარა ნახეთ, მუხარა ნახე. ვითომ ტექნიკური მუხარა ნახე. სიმბელის გულზე მიდიხა და შეიძლება ყოველ წამს ვიღაცამ რაღაც დაგარტყას. რამდენს გიხდიან განა რუსები და? რატო უნდა დამას? ეხა შეურეცხყოფა. სიკვდილზე მიდიხარ, რომ შეიძლება ვიღაცამ რაღაცა დაგარტყასო. სოფლის მუნებული არის ეს. ალო. ალო. დიახ. ჩავა გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ძანდებით? კარგად, ჩვენ? ჩვენ სარაგოსოს. ისმენთ. საერთოდ რა არის ისიც, რაც უფრო მეტი აგრესია იქნება ამ ნაციონალებისგან. იმას ვერ ხვდებიან, რომ უფრო მეტი მომხრე ეყოლება ქართულ ოცნებას და იმ ადამიანს, ვისაც შეუძლია საქართველოს ამ ჭაობიდან ამოთხრევა, რასაც ეს ნაციონალები აკეთებს. კარგი ამას რო აჩვენებს და კარგი ამას რო. არა, თავი რა არის ის, რომ ეს კაცი არის თანამდებობის პირი, სოფლის წუნებული და თან ყვირის წადითო და თან კიდევ ვერ ვაკავებო და თან ძალიან ვითომ ტექნიკურად ემუქრება ტეტია, ნუ აი რაღაც თან ამას აკეთებს. აი, ხო, ყველა სოფელში ესია, სხვათაშორისი. ყველა სოფელში არ არის ესე, არა. არა, ეხლა ყველა სოფელში არ არის ესე და წარმოშობილი იმერელი ვარ. დიახ. მე ვარ ჭიათურელი, იმერელი. ეხლა რო იყო მიშა ჩამოსული იმერეთში, ჭიათურაში, ხო? ну ай სოფელში ხრეიჩი რო შევარდა იმ სკოლაში და რაღაცა ერთი ხრეიჩი სკოლა კი არა ნახეთ ერთი ჭიათურის სოფლები და საერთოდ სკოლები რა დღეშია და მე რე შეადარონ საჩხერის სოფლები და სკოლები იმას არა იმითო გააკეთა ჭიათურაში რო საჩხერისთან ახლოს ვიცი რადომაც გააკეთა მაგი გასაგებია მაგრამ იმ კაც იგივე შეეძლო ჭიათურაში გაეკეთებინა მაგრამ არ მიცე სამი სოფლება კარგი მადლობა ბარამიძემ რო დაარტყა უგულავას იცით? გიორგი ბარამიძემ შეხვდა მოსახლეობას და იქ იმდენი ელაპარაკეს ამ დენის ნაგვის მიბმაზე საკუთარმა მომხრეებმა რომ ესეთი რაღაცა თქვა, აი. საუბარი იყო დასაქმებაზე, სიახლეების დანერგვაზე. ძალიან გვესიამონა ნაგავთან დაკავშირებით დენზე რო არის მიბული.
რაც ანთავარის საუბრები, რომელიც ძალიან წააგდება ჩვენ ხალხს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ცთარი იყო ეს გადაწყვეტილება, რომ დენის დანაგვის გადასახადი გაერთიანდა, თუ რატო გადაწყვიტეთ შეცვალეთ? აი, ნაგვის თემა დენზე მიგული არის სერიოზული პრობლემა, ეს უნდა მოვაგვაროთ. ხალხი გამოთქვამს საკმაოდ დიდ უკმაყოფილებას ამასთან აკავშირებით და ბუნებრივია ჩვენ არ უნდა ვიყოთ, ასე ვთქვათ, გულისყურო და ჩვენ უნდა ყური დავუგდოთ ამ საკუთრესაც ობიექტურია. ვალდებულები ვართ, რომ ვიზრუნოთ იმაზე, რომ შეძლების დაგვარა, თუ კი ეს შესაძლებელი იქნა, მოინახოს უკეთესი ფორმა. ანუ მოსახლეობა, ვისაც ხდებით, თქვენი პარტიის წევრები არიან თუ ჩაოდოთ? არა, მოსახლეობა უკვე მოსახლეობა. ანუ რო დავაკონკრეტოთ, პარტიის ეგიდით ხდება ეს შეხვედრა თუ ხელისუფლების ეგიდით? ანუ სამთავრობო. არა, ამ შემთხვევაში მე როცა ხვდები მოსახლეობას, მე ხვდები როგორც თავრობის წევრი, რომელიც უხსნის ჩვენ საზოგადოებას სამთავრობო გეგმის თაობაზე და როგორ ვაპირებთ ჩვენ მეტი სარგებელი მოუტანოთ ჩვენს ხალხს იმ პროგრამის შესაბამისად, რომლითაც მოვიდა ახალი მთავრობა ვანომერ. ალო? ანუ არ მოსწოთ ეს გეგმა, მაგრამ ვერ ცვლიან, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფული შეძლო. რა უნდა ხნ? ალო? ალო? დიახ. ბატონო შალვა. დიახ. როგორც ისეთ ერთგან გამოსცა და გამოვიდა. დიახ. 341 ბინაში მე ვასკეთის 3 ა მიკრორაიონი. დიახ. ხო. ა 341 კორპუსი პირველი პატიესტი. ბინა 18. დიახ. ეს იგი 20 კაცია ჩემს ბინაში მიწერილი. 20 კაცი. დიახ. ხო, დაი ზოლავს მე მაინტერესებს, კი იყვნენ ქართული ოცნებიდან იყვნენ. კაციდანის კომისიიდან იყვნენ, აზდუკიდან. ეს კომარეობა აქვს. აზდუკიდან იყვნენ, აზდუკიდან. აზდუკიდან არის, ეხლა მე სახში არ ვიყავი და ჩემო ქალიშვილმა კი მის ხავიღაცები იყვნენ და საიდან იყვნენ არის, ზუსტად ვერ გეტყვი. გასაგებია. ხო და აი ეს მაინტერესებს ძალიან ხოთ, იქნება თქვენ თვითონ რომ შეამოწმოთ. თქვენ ხანდაერთ უნდა გააკეთოთ, ქალბატონო, ეხლა მე გეტყვით რა. გაცრავოთ, ეხა მომისმინეთ. თქვენ ხო პრობლემა გაქვთ არა? უყურეთ როგორ არის? ინტერნეტთან რაიმე ცდომა გააქვთ? კი, როგორ არა? აი უყურეთ, ეკრანს შეხედეთ, ეკრანზე გაუშვათ ესა. სია, აი ვაპატიეთ. სია. სია. წერტილი go, წერტილი g. უყურეთ? აი ეს, აკლიფავთ, შეხვალთ. აი აქ. მოხედავთ არა? ესე იგი, აქ არის ყველაფერი. აი აქ არის ცხელი ხაზი. ორი 62. მე ვეკავდი გუშინ მოვიკალითან ვერაფერს ვერ გავედი. ვერა? ვერა. კარგით, მაშინ. ტექნომერი დაწერილი ძია. გაქვთ, კარგით. მაშინ როგორ არის, იცი, კონტაქტი? მე ხარ ცოტა მეუხერხულება რომ გითხრათ, მაგრამ იქნებ მიბრძანდეთ თვითონ ამ კომისიაში, ძალიან დიდი ბოდიში მომაგდებ. არ ვიცი, გა. გეტყვით, აი CSCO იცით სად არის? სასამართლო იცით სად არის? ქალაქის სასამართლო, დიღომში რო არის. აჰა, ეკივი. აღმაშენებს ხეივანზე. აი მას უნდა გამოუყვეთ უკვე თბილისისკენ. თბილისისკენ წამოხვიდეთ და აღმაშენებს ხეივანი 13 კილომეტრი. აი CSCO აწერია ძალიან დიდად. აჰა. იყურეთ, აი გამოცდებით სასამართლოს და CSCO აწერია პირდაპირ. ხო. და აღმაშენებს ხეივანი 13 კილომეტრი. აი აქ ჩანს. ხო, ეს ამ 351 კორპუსში ძალიან დიდი დარღვევებია, ძალიან ბევრი ხალხი. ხო და ხო და იმ რომ მიბრძანდეთ იქ. აი მე კიდევ ხო ბოდიშ ვიხდი რომ გთხოვოთ რომ მიბრძანდეთ, იმიტომ რომ ეს თქვენი მოვალეობა ზოგადად არ არის. თქვენ თან უნდა ყოფილიყვნენ კომისიის წევრები, მაგრამ მე თვითონ არ გავუღეს კარები. მიბრძანდით და იქ შეგიძლიათ დააზუსტოთ. კარგი, კარგი, დიდი მადლობა. ვაგზელებთ სატელეფონო ზარების მიღებას. ალო? სატელეფონო ზარების მიღებას. ალო? ჩაუწიეთ ტელევიზორს. ჩაუწიეთ ტელევიზორს. Алло? Алло? Я Гисмент. А, Джуд. Гисмент. Сами твой рекорда первый гамма. Чуни ария. Гисмент. Это ай, мне мида гитхат, что ай первый сюжет ироа чуенет ик. Корреспонденти ро ико. Мцване сроца майка. Реал ТВ-ის ეს არის გოგო არის კაპანაძეა გوارეთ. ხო, რეალ ტივიში მუშაობს? კი, არ ვიცი მუშაობს თუ არა, ყოველ შემთხვევაში. ალკაში რო იყო შეხვედრა იმას ძიზიკურთან და ეხ დადიოდა იქ. აი, დადიოდა და ძიზიკურთან მოვიდა კონფლიქტი.
მაგას პირადად. აი ესენი არიან რა. გასაგებია. დიმალობა. გავიგეთ გვარი. სახელსაც გავიგებთ. ალო? ალო? გისმენთ? გაუმარჯოს. გისმენთ? შავერკლე იმ ქართლაზე რა გამახსენდა, ცოტა იუმორის ელემენტი შეიძლება. რაზე? ის ქართლელი რო იყოს გამგებელი რა. Sada ciorsari șermeti harda, sada saclus premișul, cu ce se roare, ce se catlele, ciorze roze, ciorze, da? Și se stau de obișnuire, ara nu analogii uri tipe bihautic. Ho, nu, mare. Comic uri roze. Tano Jahi se roare, bih. Tano Jahi se roare, bih. Adit, adit. Pomirian, da? Mereu gamodian, da? Hasua cave pura. Tipi uri tetia, nu? Ho, tetia, gedahme. Ori ormuți, nu, nu, lios dati. Ara, cartelebs, dedam ca cartelele, rascuia, șeveșua, vina, ca neapșeura, s-a fost, tetia, cu ganari, cahelicari, cartelicari, da, isa, da, reștoria, ce e cartelele, da? Da, samo. Alo? Ce dobi sa gei na Rogora, ha, nu vei. Ava Mithari, da? Da, nel dagali livar, șiloda zlis da vreke. Ramda gal. Tak mesva ketev di rasa gargas, gargas va. Gargis murabas akete? Murabas da tsven, sorive, sorive. Gargis tsven sakete? Murabas. Rogora khar shen aba Mithari rogora. Avci, avci, mes davigale, mes davigale Nino Bebo ra. Dilidan gargas sakete? Ram gaaborot ae jurnalistebi ram gaaborot da ek. Nino Bebo. Da gveshveleba rame is. Ki gveshveleba, nashveli gvak uko, nashveli gvak. Nașuieli guac chatuale, momis mine. Campot sacet, hei campot. Ara ara ara, țoeni țoeni, magis țoeni e argi. Argi copila, cai. Piramida gargari, țoeni. Gulistis dalian cai. Leguis murabas aracet, hei. Ki masat vacet, bara jera rari legui. Legui cai legui arari jen, martali, cai. Amasent. Alo. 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 Diac. Ciao ție televizor. Așa, alo. Ho. Da, mă interesează, zi, bădănoș alo, amărjuvă. Diah. Ai, tu șeizleba, cațevrianeba, aset, cațruțeba, șeha, tehan ucurebdi, cațilșiro, midinareuda, situația, ramgebele. Ai, nerubi armahum, ucure, famisana, ai, ara normalul hals, ragațnaira, tan, am meșcriarhis, jurnaliste de aia, ca au, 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 tu au, ca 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 au, Colga, nu-mi gândi, tot sa cartul și mara. Da, ești și tu nervi, gheșleba, jovi, arga, cu adevărat, ce-ți dai, ce-ți dai, arga, inda. Așa că deci cursul a zis, dar da, uite, sunt în zaiți, că nu știu ce va și da, uite, că mă ești. Prost, ai nervi agara, mă tu asta e tihalti. O da, nervi agara, că are cine, că ai dam ce le șeni. Mi-i toro, nervi un hoghesc, mi se arată. Cai, arașo. Chi de vertim să ne li, alo? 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 Aba? Ciao, camarjoba. Camarjoba. Buben rom, ich neba mermis dan, mas alo, tu zici camarjoba, trebuie să certificato. Da, ich neba mazgama, hudot guadu. Raich neba? Masalo plus gamochtebi. Mere? Ixneba mermisidan da martalia tu ara da ras ukavshirdeba es. Albat masalo plus gulis mogebas, ra tkma unda, kho mishesgan. Albat, kho, ra vichi. Albat. Kargi, gasagebia. Aba. Boluzari ara gaushot ragats. Es aris kartuli ofisis shekhvedra komshi da Nabahtevši, Nabahtevši, da, še hodri čašla sada na svama pirma. Mamis mi nechve, ti to ti magaze gimba, suhet auciljevla. Čamo ti je kheli? Kheli, čamo ti je nero maraketi. Šuma še mo kheli. Nazo ima sebi, čamo ti je nero maraketi. Fari, kheli. Rode sa, erdi tu. Kalema. Rode sa, suha, suha, pice od Antavrova, ovo ti zgaret gamo bio. Ce mi cucară,
კუკარაჩა. ჩემი კუკარაჩა ნანახი გაკ. კეთი ნახე, აუ კრიცას. კეთის ვინც გადაეკიდა კეთის. ვისაც გადაეკიდა კეთი. აუ შენ. მას მაკეთებდი, მე კინოს ვიღებდი და სპექტაკლებს გამ. შენ რას მიკეთებ? მე მილიონი საქმემა გაკეთებული, შენ პირადად რას მიკეთებ? მე რას გიკეთე და მე მონა ვარ, მონაი და თქვენა იღებ. მე არა ვარ მონა. მონა ვარ. არასოდეს არ ყოფილა. თქვენი ყველა მთავრობის მონა. რა ხარ? არა გწვენია მამაკაცი რომ ამბობ რომ მონა ხარ. აქ ეხა ნაციონალური მოძრაობის ელემენტები, რა თქმა უნდა, ტრიალებ მოძრაობაში. განაც ყველა ნასვა. რომლებსაც აქვთ მითითება პირდაპირ. რომ დალიეთ. მოახდინონ პროუცირება. არ გამოვა. განა ამას უნდა და ეს პროუცირება, არა მაგრამ ან პრობაციონერი იქნება, ან ჯარიმები იქნება. თქვენ სოფელმა კარგად დაიმახსოვრეთ. ყველაზე რთულ ჟამს ვინ დგას თქვენს გვერდით? სოფელზე მაგლაპარაკი. ეშინიათ, ზოგ ზოგიერთებს ზოგსა შიში აიმართება, არ გამოდია შიშის გულისთვისა, ზოგი ხათვის გულისთვის არ გამოდის, მაგრამ ძალიან გეფრთა თქვენ გვერდზე. ხო და ამით ძალიან შემოხაზო, ის რაც უნდათ რომ შემოხაზო. შემოხაზეთ, რაც შემოიხაზება ჩვენა კარგი. შემოხაზო. ვინ ჩვენთვის კარგი იქნება და ვინც აი სოფელს დაეხმარება, ჩვენ იმისთვის ვიფრთით. მაყოფილი ვარ, მეთმაკაც ყველა გაახლოვდა, ყველა დაუკვირდეს რა ხდება. მაგრამ ძალიან კარგად ვიცით რა ხდება. აჰა. ეს მაგარი კაცი იყო. ქალებმა როგორ ჩამოაწევინეს ხელი. კარგი, ეხლა ჩვენ ნახავთ რეკლამას და შემდეგ შევინახოთ შესაძ ნახავთ. და დაგიკითხავთ რაღაცებს. აბა, შეუდგეთ საქმეს შოკამ. გამარჯობა შალო. გამარჯობა. ეს რო გვაქვს შეგვიძლია ცოტა ისე ლაღად მომესალო, მოს რა არის. არ გინდა ეხლა ეს. ის თავრობას ეკუთვნის. შენ თავრობას ასიდან ხარ? სიდან ხარ? დაგავალენ? დაგავალენ ალბათ. დაიწყე. რეზონანსი 600,000-მდე ადამიანი არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებსო. სამომრჩელთა სიების დაზუსტების კომისიის წინასწარი მონაცემებით ქვეყანაში შიდა მიგრაცია 18-20%-ია, რაც იმას ნიშნავს, რომ კომისიის რეგისტრატორების მიერ გადამოწმებული 3,427,314 ადამიანიდან დაახლოებით 600,000 საკუთარი რეგისტრაციის ადგილზე არ ცხოვრობს. შესაბამისად, დიდი ალბათობა იმისა, რომ მათი მნიშვნელოვანი ნაწილი არჩევნების დღეს უბანზე ვერ გამოცხადება. 3,427,314 ადამიანი გადაუმოწმებიათ. არა, გუშინ მქონდა ამას გაცემა ილაპარაკა. ეს ადამიანები რეგისტრირებულები არიან, მაგრამ ფაქტობრივად ცხოვრობენ სხვაგან. ოღონდ ეს არის დადასტურებული მიგრაცია. ჩვენ წარმომადგენლებს ოჯახში ხვდებოდა ამორჩეველი, რომელიც ადასტურებდა, რომ კონკრეტული პირი რეგისტრირებული ამის სამართზე, ოღონდ ფიზიკურად ცხოვრობს სხვაგან. ეს განცხადება რეზონანსთან საუბრისას გააკეთა კომისიის თავმჯდომარის მოადგილემ ლაშა მელაძემ. სხვა შეგვიძლია წაიკითხოთ ამავე გაზეთში. საქართველოს რკინიგზამ $950 მილიარდი ვალი წამოიკიდა. საქართველოს რკინიგზამ დამატებით $250 მილიონი ვალი აიღო. მაისში მთავრობა სოლიდური ვალების მქონე საქართველოს რკინიგზის აქციების 25%-ის გასხვისებას აპირებდა, როგორც გახსოვს ლონდონის ბირჟაზე, თუმცა მოგვიანებით გადაიფიქრა და ამის მიზეზად ექსპერტები იმას ასახელებდნენ, რომ მყიდველთა დაინტერესებულ პირთა შორის ხელისუფლებამ დაიგულა ბიძინა ივანიშვილი და შეეშინდა თო რომ ას არ ეყიდაო. თუმცა ეს გეგმა ჩავარდა, ამიტომ რკინიგზამ ძველ ხერხს მიმართა და 4 ივლისს $500 მილიონიანი ობლიგაცია გამოუშვა. საქართველოს რკინიგზის ვალი $1 მილიარდს გადასცა. სპეციალისტების განცხადებით ჩდება საშიშროება, რომ ქვეყნის სტრატეგიული ობიექტი იძულებით ვალებში გაიყიდოს და ექსპერტი ნოდარ ხადური ამბობს, რომ მთავრობას დიდი ხანია რკინიგზის განყიდვის დიდი სურვილი აქვს და მიაჩნია, რომ მთელი ეს პროცესი მიმართულია იქითკენ, რომ ამ ობიექტის იძულებითი პრივატიზაცია მოხდეს. სულაც შეგვიძლია წაიკითხოთ გაზეთ რეზონანსში. მთავარ გვერდზე არის გამოტანილი ფოტო, უკრაინული ენის მხარდამჭერი აქციები მიმდინარეობს, როგორც ვიცი, უკრაინაში. საჩუქარი გაუკეთეს უკრაინის პრეზიდენტ ვიქტორ იანუკოვიჩს. მომიტინგეებმა პრეზიდენტ ბელორუსისკენ მიმავალი მატარებლის ბილეთი აუღეს და გზა დაულოცეს მოკლედ. სამოქალაქო ფრონტის საარჩევნოდ მობილურ ჯგუფებს ქმნის ჯაბა ჯიშკარიანი, ამბობს სააკაშვილის. ყველა ზონდერმა უნდა იცოდეს, რომ თუ ჩვენს მეგობრებს სცემს, ადეკვატურ პასუხს მიიღებსო.
ისე ახალ კმარასაც ეძახიან ამ ჯგუფს. სამოქალაქო ფრონტი ხელისუფლებას შესაძლებლად ახალგაზრდებს გაერთიანებისკენ მოუწოდებს. ამ მიზნით ორგანიზაციამ გუშინ მობილიზება გამოაცხადა და ყველა დაინტერესებულ ახალგაზრდას მოუწოდა მათ მოძრაობაში გაერთიანდნენ. ირაკლი სესიაშვილთან ინტერვიუ არის ასევე გაზეთ რეზონანსში. ნატო მტვირთები შესაძლოა საქართველოს გავლით გაიტანოს. სამხედრო ექსპერტები თვლიან, რომ ავღანეთიდან ნატო მტვირთების ტრანსპორტირება შესაძლოა საქართველოს გავლით განხორციელდეს, რა სარგებელს მოუტანს ჩვენს ქვეყანას, როგორც ფინანსური, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით, აი მეტი სარგებელი ხალხს. გიორგი მელითაურიც ამბობს ამავე თემაზე, ჩვენ ქვეყანას ფიქრობ, გადაეცემა ის ტექნიკა, რომელსაც ჩვენი სამხედროები ავღანეთში მისიის დროს იყენებდნენო. ბიზნეს რეზონანსი არის ჩართული. საქართველოს მთავრობა საერთაშორისო სასამართლო ელოდება ქართო ჯგუფის უცხოელმა აქციონერებმა საქართველოში სამართლებრივი პროცედურების წარმოება დაიწყეს, როგორც მათი ინტერესების დამცველმა პატაკი კნაველიძემ განაცხადა. ხუთმა უცხოელმა აქციონერმა სასამართლოში სარჩელი უკვე შეიტანა. იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება ყადაღას არ მოხსნის, ქართო ჯგუფის უცხოელმა აქციონერებმა შესაძლოა საქართველოს სახელმწიფო საერთაშორისო სასამართლოში უჩილონ. ის დღეს გაიწვია ქართულ ბანკის ბედი, 6 საათზე იწურება აუქციონის ვადა. Tu ar gamuchtam qidveli mashin sakhamtsipos gadaetsema sakhamtsipos sheudzlia kidev ertkhol chaataros auktsioni an ukve pirdapiri miqirvis gzit vigatsas miachechos da nebismen shemtkhovashi problema is rom tonda kartu bankshi menedjments ramo ar vichit 100 აგროსაწარმოს პროექტი გვახსოვს, არც ერთ საწარმო არ გახსნილაო, რეზონანს დაინტერესდა, რა გაკეთდა ამ პროგრამის ფარგლებში. სოფლის მეურნეობის გადასარჩენად შექმნილი 100 აგროსაწარმოს პროგრამა დავიწყებას მიეცა არადა 2007 წელს მთავრობის ხდომაზე საქართველოს პრეზიდენტის მიერ. გამოცხადებული პროგრამის ფარგლებში ერთ საწარმოს 200 ადამიანი უნდა დაესაქმებინა. ახლა ვნახოთ ყოველ წელს როგორ იცვლებოდა ეს დაპირება. 2008 წელს საწარმოს გაუხსნელობა აგვისტოს ომს დაბრუნდა და ისევე როგორც ძალიან ბევრი დაპირების შეუსრულებლობა. 2009 წელს ფინანსურ კრიზისს, 2010 წელს პრეზიდენტი და მთავრობის წევრები თითქმის ყოველთვე ახალი საწარმოს მაკეტს ან ბანერს ხსნიდნენ. 2011 წელს მთავრობის მხრიდან 100 საწარმოზე საუბარი უინტერესო გახდა. 2012 წელს კი დასაქმების გასაზრდელად და უცხო ქვეყნის უცნობ პირებზე მიწა გაყიდული სოფლის გადასარჩენად საწარმოების გახსნა ისევ აქტუალური გახდა. რეზონანსი წერდა ამის შესახებ, წაგიკითხავთ ახალ თაობას. მეუფე იობის სინოდის გადაწყვეტილება შეცვალა სკანდალის საპატრიარქოს გარშემო. მოგვიანებით სხვა გაზეთიდან წაგიკითხავთ ამას ვრცლად, წერს ახალი თაობაც, რაც გააკეთებს მერაბიშვილი ორ თვეში. აკაკი ასათიანი არ გამორიცხავს, რომ სააკაშვილს ეჭვები გაუჩნდა მერაბიშვილთან დაკავშირებით და ის პოლიციას მოაშორა. ხშირად აქებდა ივანიშვილი ვანუსს და შეიძლება ამან დაეჭვა, ადრე თუ მერაბიშვილს სიტყვაზე ებარა. 20,000 კაცი იარაღით ხელში, დღეს აბარია 20 კაცი კალმით ხელში და ჩვენ ქვეყანაში ძალაუფლება იზომება ძალისმიერი მეთოდებით, ვიდრე კალმისტარი და ეს თქვენ ციცით, თუ აცხადებს ასათიანი. ვრცლად შეგიძლია წაიკითხოთ გაზეთ ახალ თაობაში. შაშკინმა მოადგილეები დაასახელა, ალეკო შალამბერიძე ამბობს, მალე გამოჩნდება ვინ არის ოპოზიცია და ვინ ხელისუფლების სატელიტიო. გაბრაზებულია ძალიან ალეკო შალამბერიძე, რო დააჯარიმეს იმის გამო. ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერ ალეკო შალამბერიძე თბილისის სახალხო სასამართლომ სუყე ჯარიმა დააკისრა, მას 40,000 ლარის გადახდა მოუწევს და მხოლოდ იმიტომ, რომ თავის პარტიას თავისუფალი საქართველო 8,000 ლარი შესწირა. მის გარდა კიდევ 16,000 ადამიანი დაჯარიმდა და მათ შორის იყო ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის წევრიც. ჯაბა ჯიშკარიანი ახალ კმარას ქმნის კითხვის ნიშნით. ლადო პაპავა ახალაიების კლანი ძლიერდებაო, ასე ამბობს. ლადო პაპავა ფიქრობს, რომ ვანო მერაბიშვილის მიერ წარმოდგენილი ვითომ საპროგრამო დოკუმენტი დაუსაბუთებელი არის, თუ არა არჩევნების მოგება მერაბიშვილის ინტერესებში და მისი გაპრემიერებით რა გათვალა სააკაშვილმა. ამ მის შესახებ პროგნოზებს და ვარაუდებს და მოსაზრებები შეგვიძლია წაიკითხოთ ლადო პაპავაზე ახალ თაობაში. საპარლამენტო არჩევნები 1-5 ოქტომბრის ფარგლებში გაიმართება. საქართველოს ციხეების ქვეყანაა და პატიმრების სიცოცხლე დაუცველიაო. ახალი თაობა წერს, რუსთავში ქართული ოსნების მაჟორიტარი კანდიდატები მაჟორიტარი იქნება ზვია ძიძიგური, ეს ცნობილია უკვე და გარდაბაში მამუკარაშიძე ბიძინა ივანიშვილმა დაასახელა უკვე ისინი და ასევე თეთრი წყაროშიც, წალკაშიც, ბოლნიშიც, ვიცით, დმანიშიც. მე მგონი არ არის საჭირო რომ ჩამორთვალო ყველა მათგანი, ეს გახლავთ ახალი თაობა. ალია თემურ შაშიაშვილი გუბას სანიკიძეს უპირისპირდება ძახილის ნიშნით არის, თუმცა ჯერჯერობით არ არის ცნობილი მაინც და მაინც გუბას სანიკიძეს დაუპირისპირდება თუ სხვას, იმიტომ რომ ცნობილია როგორც შაშიაშვილი ამბობს, გაზეთიდან იკვლევა დიტო ჩუბინიძის ინტერვიუ
Tito Ciubinții statii aris, rom Temușașeșului apirăps Imeretși, Kenchi Haros. Concretul ăsta, cu taișio, e chit, heba, jurnalist, este concret, teba, sam maloto. Am și tu și ce se zodi de alba, tobit, da, upiri spre teba, guba, se anegidez. Tu ce înțeleg, ca și ustam, hol, divan, și ustat, oi, politicul ramas, se neze, este imastiș, ne-o strom, sacartolos, garantire buliacus, americului parlamentio. Da, meri, am obs, ram, comareuba, coaliții, și gnit, și rogor, susit, ca ha cu cava, stan, acus, patu, ca ha cu cava, cadet scotili, acus, arcenu, și mânățile, ba, care marto, partia zela, pare că eram pironul ca dat scotile basculis, m-am pufat, onic, acu asatienis picrop, sunt pironul, dar ce unepși mi-i jos mânățile base, picrop, meț, magram, calbatoninus, cer aracus ca dat scotile, care este oara majoritatea, că în știu când s-a dat pirepto, am vrut să chitreva jurnaliste, i mirec și eu pasuhops, și așa și ulei, scahtat ara, e tot am ce. Nicola Spelmene, pita vinzurebuli, ahmocinda. Interviul are tini comisie și ultima strategie lucrurile obișnuite când te arăți centrul să presupună xorie dar rugurți anuratom și am adus mesajul în centrul de bismerim să asigur lucrurile să schimbă sănătatea spiritului și mămucmare plus prieteni și măsuri să ajungi să putzi alții am și anunțat să se mărtă să xel xazeșe vite zare de gutxres rom la gat să ajungi producții odată și am adus peste n-am dulat de coig iseti Nicora și aghmușta colibacterii bi aghmușta este strategie lucrurile obișnuite când te arăți centrul Aghmocina, coli bacterie, pe Nicolas. Dacă ghiuli, am tarabit centru, bacterie, bisnașuiește. Ara, es. Memgoniro e gragat, si kit. Strategiul e cloi, bisnașuiește. Eu pot centri. Ara, e cloi, tu mi-i martave, nu pare bătau cloi bisnașuiește. Ma clar, asta e interesant. Puris Pkvili, 33 lari ghirda gahades, 39 iar aris gamurit schuli, 30 lari gahdeso. Ghia uașuile. Romeli compania Riso, ESO, jurnalistii, echipa de bădargeni, mai parișuli, romamați ca Hadzuira, opulis culiar, uci de asahele bațari, au mărlis haresc, spulis culiar, dezustatuiți, va numi rabișulis companii, ca mușopul ia ușor, merabișuli, curireps, spulis culiar, ozet sameti la rigides, ozet hrameti gahdes, tu ramdeni unde ai osos, sa ertodo, de pensionere, smiu martau, mișa mișa strom cu iriano, da, nebun, ma cacatis de unas tau, eu sa ertodo, da, nu picroben, uaslari. Pensiile armate bune, nabijie, într-un nahet răgăz pur și simplu ilia. Slătici ce gândeți aici, tot aliași. Turcii de sori băsă și șia, gît chvat zahelis niște trei epidemia cartele bulda. Rasmalaven cartuli tur operatore bine, nahot rasmalaven cartuli tur operatore. Rasmalaven. Când te-am ajuns la arapers. Ara, mă uitați. Turcetis ertertit colazi popularul curorze, ertertit colazi popularul sa stumnoși romelic cartului, veli turiste bisus, ertertit colazi sa coralitasul de bisatgilie, epidemie, mzunare, psa mișe sa hepi, veli informația, antalis, geandacis municipal, urma sa sa hurma gaucela, tbilisis copilis sa intarul echipi, geantelis sa parostauș domare, zura putcaradze, ambopsrom, ametapistui sa dați garantinia ca muțha de buli, turcetis hutvars glavieni sa stumno ca hot romelic, belekșim de bare, psa ubaria, enterovirusul infecțis, apet chebaze, romasat scuia, vezicularului stomatitii. Da, este ti virusi ario. I-a dat ur operatorul bi ara arabtchile pe noi ca să ne vedem. Guac, te vei vedea mie. Tu ești o dată. Tu ești o dată. Tu ești o dată. Și imediat, ce mi s-a întâmplat? Ce nu te-am hăti, nu știu ce am făcut. Ce am făcut? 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 Ai cai ruinu a tot cai ma ce ma cartici cari ruinu a cora cai ruinu sa cartelo si ai se ni arien provocatie sa tot
Da, de baieti. Ai, xovito mama si zic, zo programe bida, 8 miliarde chab de psopas. Ai es mai mult noapte, aștept de baie, mișa. Xo, es xo nu tchadia. Modi ana ruse tis, alții chiar cine da xot se is bice, mișa nu ai, așcara provocație, dar a câte men, cam geobis ceure bi, am funcționare bi a câte men. Anu ișe xel țara iro, vigat, noi xoanon activisti, ra, anu ișe tia da men, nu ușoa o dar aris. Xel suple bazem armușa obs, ra. Cine nu-i scos, haval de bulebe, bia, sa nu, cam gebeli, sa gamo de sopli, da, izahi, sadi, sadi, da, e su cu heli suple bag demnis. Cam gebeli, ce oli, sa izahi, sa hindeat, sa ta rbilia, ara, ara, sa tim, sa gangașu, ma, nu, tobaic.
კადრები უჭირთ ძალიან. მოხერხებენ რამეს. ჩინელებმა თბილისში სასაფლაო იყიდეს და 420 ჰექტარზე ჩინურ უბანს აშენებენ ალიაწერს. ამის შესახებ 24 საათი. თავდაცვის ახალი მინისტრის პრიორიტეტული მიმართულებები ინტერვიუ არის დიმიტრი შაშკინთან. 24 საათს მისცა ინტერვიუ, შეგიძლიათ წაიკითხოთ. ადამიანები კონფლიქტების რეგიონში იმსახურებენ მშვიდობას. ინტერვიუ ეუთოს გენერალურ მდივანთან ლამბერტო ზანიერთან. ყუბანის წყალდიდობის ECO აღმოსავლეთის პარტნიორი Europa, საქართველო და ევროკავშირი, ასევე შეგიძლიათ წაიკითხოთ 24 საათში. Ჯაზი ბასის აკორდებით აქვე წერია, ეუთომ რუსული ოკუპაცია აღიარა, ამას გუშინას წერდნენ, დღესაც გაიმეორეს. 24 საათი იყო ეს, საქართველოს რესპუბლიკას წაიკითხავს სათაყვანებელი ქვეყნის გამოთაყვანებული მთავრობა, ანუ თავდასხმა ბიძინა ივანიშვილზე. სამინისტროში მოსალოდნელია ბუნტი, სამინისტროში მოსალოდნელია წმენდა და გამოტანილია ШСС-ს შენობის ფოტო. Ეს არის პანიკაში ჩავარდნილი ხელისუფლების ბოლო გაბრძოლება, მეუფე იობის განცხადებით სინოდის გადაწყვეტილება შეცვალეს. Აი საქართველოს რესპუბლიკაში წაგიკითხავთ ახლა რას ამბობს მეუფე იობი. მეუფე იობის თქმით სინოდის გადაწყვეტილება აიდი ბარათებთან დაკავშირებით შეცვალეს. ეს განცხადება მეუფე იობმა რუისის საკათედრო ტაძარში საკვირაო ქადაგების დროს გააკეთა. მან კვლავ მოუწოდა მრევლს რომ არ აიღონ ელექტრონული ბარათები, ანუ ამბობს რომ სინოდის გადაწყვეტილება სულ სხვა იყო აიდის ბარათებთან დაკავშირებითო. ჩვენ უბრალოდ თქვით რომ აქ არ არის არაფერი ეშმაკისეული, მაგრამ მაინც მოუწოდებთ ჩვენ მრევლს რომ არ აიღონ ესო, ეს აიდი ბარათებიო, მაგრამო ეს სხვანაირად გამოიტანეს შემდეგ ეს ამბავი, ისე როგორც ხელისუფლებას აწყობდა და ამბობს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას რომ ხელისუფლების გავლენა ძალიან დიდია წმინდა სინოდზეო, მამა იობი გახლავთ, შეგიძლიათ წაიკითხოთ საქართველოს რესპუბლიკაში. ბორჯომის ხეობელთა ქართული ოცნება, რას მიირთმევდნენ ჩვენი წინაპრები საქართველოს რესპუბლიკაზე ამ ყველაფრის შესახებ. ა, მორჩი? კარგი, კიდევ ერთი ინციდენტი მინდა გაჩვენო ახალდაბაში. ასევე აგრესიული ტიპები, ეს გორში რაღაც, გორის რაიონი. ქართლი და ის აღარ არის ჟურნალისტები? რომელი? ჟურნალისტები იყო ორი გაჩვენე მეტი, ახლა ეგრეც არ არის. Ну, ცოტანი არიან ისინი. ყველას ვერ უკლავდები. აი, ახალდაბა არის. თავისი სამოქმედო პროგრამა დაიწყო სწორედ სოფლის მეურნეობის აღორძინების გეგმით. სოფელი და სოფლის აღორძინება არის საქართველოს გადარჩენა. ამდიგად ეს საჩუშა ეს აგრესია როგორ მე უნდა ავაჩეროთ თორე რაღაც ნუ თუ შედეგამდე მივა. კარგი, ახლა რეკლამას ნახავ და შემდეგ ქალბატონ ალა კახნიაშვილს კონტროლის პალატის კახნიაურს. კახნიაშვილი იყო ჩემი მათანალიზის არა უმაღლესი ალგებრის ლექტორი ქალბატონი კახნიაშვილი. ახლა მახსენდა კახნიაური, ალა ჩვენი გადაცემის სტუმარია და არის აი იმ ფირმების რომლებიც დააჯარიმა, ხო, რომლებიც დააჯერემა, დააჯარიმა კონტროლის პარტიამ იურისტი, ადვოკატი, წარმომადგენელი და ვისაუბრებთ აი ამ ძალიან საჭირო თემას. მადლობთ.
მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძვირფასი მაყურებლო ალაკ ახნიაურიან ჩვენი განცემის სტუმარი ადვოკატი ჩვენ სანამ ეთერში შევიდოდით საუბრობდით იმაზე თუ რას აკეთებს სახელმწიფო აუდიტის სამსახური ანუ ეს კონტროლის პალატა აღარ არის ხო ეხლა ესე ქვია მეც მოგესალმებით მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს ოჯერ ზოგადად ვილაპარაკოთ ახალი მეთოდია ეს სოფლიოში არნახული სპეციალურად ერთი ადამიანისთვის კანონების მიიღების მეთოდი და შემდეგ როცა ეს კანონიც ვერანაირად ვერ უზრუნველყოფს ფულის ექსპროპრიაციის და დაშინების საკითხს ამ კანონის დარღვევის თემაც არის ხო კანონის დარღვევის თემა ცალკე და ისიც სახელმწიფოში უწყებაც არ არის რომ არ არსებობს უწყება სადაც მიმართავ და დაიცავ შენ დარღვეულ უფლებებს მე ზოგადად მოგახსენებ საერთოდ რა ხდება ჩვენ ფირმებთან დაკავშირებით მას შემდეგ რაც ბატონმა ბიზინა ივანიშვილმა გააკეთა განცხადება პოლიტიკაში მოსვლის შესახებ. საქართველოს კონტროლის პალატაში ახლა უკვე სხვა სახელი აქვს, ქვია სახელმწიფო აუდიტის სამსახური შეიქმნა პოლიტიკური პარტიების მონიტორინგის სამსახური, რომელიც ფაქტობრივად არის დაკავებული ბატონი ბიძინა ივანიშვილის საქმიანობის შესწავლით და მასთან ეგრეთ წოდებული დაკავშირებული ფირმების დაჯარიმებით. ეს არის სამსახური, რომელიც მიმართულია ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. კი, ასეა ზუსტად, იმიტომ რომ მეგონ და კურირებს ადეიშვილი პირადად, ჩემი აზრით. ხო, ეხლა ვინ კურირებს, ვერ მოგახსენებ, მაგრამ ჩემი აზრით კი. ეხლა ჩემს პრაქტიკაში მოხდა რამოდენიმე ფაქტის გამო ამ ბატონ ბიზინა ივანიშვილთან დაკავშირებული ფირმების დაჯარიმება, ასე დააჯარიმეს შფს ქართულ მშენებელი 200,000 ლარით, დააჯარიმეს ელიტა ბურჯი 1,5 მილიონი დოლარით. გადაიხადეს ეს თანხები? ხო, სხვათაშორის, მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული თანხები უკანონოდ იყო დაკისრებული ამ ფირმებისთვის, მაგრამ მაინც გადაიხადეს ეს თანხები და გააგრძელეს საქმიანობა. ეტყობა მას შემდეგ, რაც მოხდა ამ თანხების გადახდა, ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება უფრო მეტი თანხის დაკისრების შესახებ. თქვენ მოგეხსენებათ მე რა მოხდა. შფს მენეჯმენტ სერვისი დააჯარიმეს დაახლოებით 4 მილიონზე მეტი ლარით. ეხლა შფს ბურჯი დააჯარიმეს 10 მილიონზე მეტი ლარით. პირადად ბიზინა ივანიშვილი დააჯარიმეს. თავად ბიზინა ივანიშვილი კი 75 მილიონზე მეტი. და ასე მერე გავიდნენ ბანკზე. მოდი ბანკიც დაჯარიმებული იქნა. ალბათ ესე თქვით რა. ქართულო ბიზინა ივანიშვილის სახელთან ასოცირდება. ამაზე დავა არ არის, ხო? კი ბატონო, იყო ასე. არა, ხო, ასოცირდებოდა კი ბატონო. ეს ამაზე დავა არ არის. კი ბატონო. ანუ ცხადია რომ მიადგებოდნენ ქართოს ბუნებრივია. მაგრამ ერთია რა ასოცირდება რასთან, ერთია რა შტაბეშტილება გვაქვს ჩვენ, რა ვიცით, მაგრამ მეორეა კანონი, იმიტომ რომ წინანდელ შემთხვევაში რომ ესე იღებოდეს გადაწყვეტილებები, არც სასამართლო იქნებოდა საჭირო, არც ადვოკატი და არც არავინ. მოვიდა პირდაპირ სახელმწიფო და წაიღებდა სხვათაშორის კონებას. იცით რა არის? მე აი მინდა ამაზე ვთქვა, რომ საერთოდ ადმინისტრაციული სამართლის სპეციალისტი ვეპავი და ამ დარგით დაცული მაქვს დიპლომი მოსკოვში. აი და ხო. აი მოსკოვში ხო დაცული. კი. ამ უზეთუნი ხარ. აა ხო, აგენტი შეიძლება. და მინდა აღვნიშნო, რომ ამ დარგის დანიშნულება სხვა რამე არის. ადმინისტრაციული სამართალი ნებისმიერ ქვეყანაში იქმნება იმისათვის, რომ დაიცვას უფრო სუსტის ინტერესები ძლიერი სახელმწიფოს წინააღმდეგ. ეს იქნება კერძო პირი თუ ნებისმიერი სხვა. იმიტომ რომ სახელმწიფო საერთოდ ძლიერია და ყველანაირად შეეცდება უფრო სუსტის ინტერესების დარღვევას და დაჩაგრვას. ამიტომაც იქმნება სხვადასხვა სახელმწიფოში ადმინისტრაციული იუსტიცია, მაგრამ ჩვენ სახელმწიფოში ეს პირიქით არის გაგებული, გონიათ რომ ადმინისტრაციული იუსტიცია და საერთოდ ეს სახელმწიფო სტრუქტურები იქნება იმისათვის, რომ დაიცვას უფრო ძლიერი ამ შემთხვევაში სახელმწიფო ინტერესები. ვილაპარაკოთ კონკრეტიკაზე, ბურჯზე. ბურჯი არის ფირმა. ამ შემთხვევაში რა ხდება? მოხდა, ხო, ბურჯი არის ფირმა, რომლის დამფუძნებლები ვინ არის? რომლის დამფუძნებელი არის ოფშორში რეგისტრირებული კომპანია და ამას წარმოადგენს საქართველოში კახა კობიაშვილი. რომელიც არის? რომელიც არის ბატონ ბიძინა ივანიშვილის დიშვილი. ასე ჩანს. ეს კანონი დაგზავნულია? ასე ჩანს ამ მასალებიდან კონტროლის პალატის მიერ წარმოადგენილ მასალებიდან. კანონი დაგზავნულია? არავით არის კანონი დაგზავნული. ანუ თუ დიშვილია წარმოადგენელი, სამართალში როგორ არის? ეს თუ დიშვილია კაცის წარმოადგენელი, ამ კაცს პასუხისგებლობა აქვს? არავით არ პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ეს არის საერთოდ მეწარმეთა შესახებ კანონის თანახმად შექმნილი დამოუკიდებელი ფირმა
რომელიც აწარმოებს ანუ ორგობეში სადაც პენსიონერები ჭორაობენ, ხო? შეიძლება თქვან, ვიღან რომ დიშვილია წარმომადგენელი, აბა ამისი იქნება, აბა რა, მაგრამ კანონი და სამართალი ესე ვერ ილაპარაკებს, ხო? კარგი. აგძელებ. Mere, ესე იგი, რადგან ეს ბურჯი დაკავშირებულია ბატონ ბიძინა ივანიშვილთან, ეს ჩვენი სასამართლო გადაწყვეტილებების საფუძველზე. Мохта ის რომ მაშინ საქართველოს კონტროლის პალატა იყო მიიღო გადაწყვეტილება და მოითხოვა შეფასება ბურჯისგან მათი საქმიანობის ფინანსური ფინანსური დოკუმენტების გამოთხოვის შესახებ კი და მოითხოვეს არა ვთქვათ დოკუმენტაციის ნაწილი არამედ სრული ფინანსური დოკუმენტაცია მე იმას ამბობდი ბურჯი ემსახურება ავტოტრანსპორტის სხვადასხვა პირებს ატარებს სარემონტო სამუშაოებს და სხვა რამდენი წელი რაც ფუნქციონირებს? საერთოდ ბურჯი დაფუძნებულია 2001 წლის ნოემბერში. ანუ მას მერე ფუნქციონირებს. ფუნქციონირებს. და რა აქვს აკეთებული? აი ყველაზე თვალსაჩინო მისი საქმიანობა რაში გამოიხდება? რემონტები, ფართების თუ რა? აი თქვენ მოგხსენებათ რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილს ძალიან ბევრი რამე აქვს საქართველოსთვის გაკეთებული, ხო? და შესაბამისად ამას აკეთებდა ასრულებენ სხვადასხვა კომპანიები და მათ შორის ბურჯს აქვს დიდი მონაწილეობა მიღებული ამ მშენებლობებში, მშენებლობაში და მეორე სახელმწიფოსთვის გადაცემაში. ეგ ვიცი როგორ აკეთებდა ბიზნესი, მიწასაც კი ყიდულობდა, გაშენებდა რაღაცებს და მეორე აჩუქნინა სახელმწიფოს, სახელმწიფო მიწასაც კი არ აძლევდა. ეგ ვიცით კი. ვინაიდან გამოთხოვილი იქნა სრული ფინანსური დოკუმენტაცია, ჩვენ იმას ვამბობდით, რომ კონტროლის პალატას ამის ფუნქცია არ ქონდა. კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახური პარტიების არის შექმნილი. შექმნილია იმისათვის, რომ მონიტორინგი გაუწიოს პარტიებს და არა კერძო პირებს. აა, გასაგებია, მაგრამ მე დაკავშირებულ პირებს ნეს და ამიტომ. კი ბატონო, მე იმასაც ვამბობდი, თუ ვთქვათ, ნებისმიერ პარტიას რაიმე სახის კერძო სამართლებრივი გარიგება აქვს დადებული კერძო ფირმასთან, იმისათვის, რომ შეისწავლო მათი კანონიერება, მათ შეუძლიათ გამოითქვას ამ ნაწილში კერძო პირებისგან და არა ზოგადად სხვადასხვად რასაკეთებდიო. კი ბატონო, გამოდის რომ ეს რა სახელმწიფო აუდიტის სამსახური კერძო ბიზნესს ამოწმებს გამოდის. ეს არ არის საგადასახადო. აკონტროლებს და ეს არ არის საგადასახადო. კაი, მოითხოვეს ეს დოკუმენტები გადასცა ბურჯმა. კი, ბურჯმა თან როგორ ითხოვენ, იცით, აბასტრაფად, აბა ორ დღეში, აბა სამ დღეში. ინტერესი გამოიწვია იმან, რომ ბურჯმა გარემონტა ოფისები პარტიისთვის, ხო? არა, სხვათაშორის მე აქ მინდა დავაზუსტო, რომ ბურჯს პარტიებისთვის ამ ნაწილში სამუშაო არ შეუსრულებია. აბა რატომ დაიდეს? არამედ აი არ ვიცი, არამედ მას ჰქონდა დადებული ხელშეკრულება შეფასება მენეჯმენტ სერვისთან. რომელიც თავის მხრივ კი იღებდა პარტიებს და აძლევდა პარტიებს. კი ბატონო. აა, გასაგებია. შუაში იყო მენეჯმენტ სერვისი, რომელიც ასევე დააკავშირეს ბიზნესთან. კი ბატონო, იყო მენეჯმენტ სერვისი ქირაობდა კერძო პირებისგან ფართებს, კერძო იურიდიული პირებისგან. მერე რემონტზე კონტრაქტს უდებდა ბურჯს. კი ბატონო. და შემდეგ ამ გარემონტებულ და დაქირებულ ფართებს ქეიჯარით აძლევდა პარტიებს. ეხლა გასაგებია ეს კი. შემდეგ გამოითხოვეს ეს დოკუმენტაცია თან სასწრაფო ტემპებით. ჯერ აღსანიშნავია, რომ 2012 წლის 25 მაისს ბურჯმა წარადგინა იანვრისთვის ამსახველი ფინანსური დოკუმენტაცია. ეს გადაიღეს. ეს დაახლოებით ხდება 12 ივლისიდან. ივნისიდან. მოგვეციო დოკუმენტაცია. კი ბატონო, მოგვეცი სასწრაფო ტემპი. მიეს დოკუმენტაცია. გადაიღეს სასწრაფო ტემპი და ეს დოკუმენტაცია ამ ზარების ფონზე დანომრეს ამ დოკუმენტაციის ნაწილი და წარადგინეს კონტროლის პალატას. ნუ განცხადებაც თან ერთვის, რომ წარმოდგენილია, ვთქვათ, 897 ფურცელი. კი ბატონო. გაატანეს აღნიშნული დოკუმენტაცია კურიერს, მიიტანა კურიერმა, ჩაიბარა კონტროლის პალატამ და ნახა, რომ დოკუმენტაციის ნაწილი იყო დანომრილი და ნაწილი კი დაუნომრავი. სულ საქმეში იყო 1051 ფურცელი, აქედან 897 დანომრილი. ჩვენ დაგენომრად, უბრალოდ ბურჯმა დაენომრა. ყველა შემთხვევაში კი უნდა დანომრილიყო და ესე წარდგენილი. მერე? მერე კონტროლის პალატამ ჩაიბარა აღნიშნული მასალები და 29-ში დაიბარა შეფასება ბურჯის დირექტორი ბატონი ნოე ქინქლაძე ახსნა განმარტების მისაცემად. მეც, როგორც ამ კომპანიის იურისტი, მივიდი მასთან ერთად. რა მომერე?
ჩვენ მივედით ოთახში დაგხვდა ნათია მოგელაძე და მისი მოადგილე გიორგი ამირანაშვილი. ყვირილია გაუწყია. არა, საყვედურები თქვა იმის გამო, რომ ჩვენს მიერ წარდგენილი იქნა დაუნობრავი მასალები. ბატონი ნოე კინკლაძე იძლეოდა ახსნა განმარტებას, აღნიშნული აღბეჭდილია ფირზე და მაგრამ თვითონ ასე ვთქვათ ხელით წერდა ამ ახსნა განმარტებას. Ну, бонабривия ძალიან დიდი აღშფოთების შემდეგ ქალბატონი ნათია მოგელაძეს მე დავამშვიდე და უთხარი რა პრობლემაა მომეცით ეს მასალები, რადგან უბრალოდ დანომრო ასითხოვთ, მე თვითონ ავიღებ და დავნომრობ ამ საბუთებს. მისი დაჟინებული მოთხოვნით მე დავნომრე და პლუს ხელით მოვაწერე ამ მასალებს. ოღონდ ხელი არა ვთქვათ მასალებს, არამედ ნომერს, ასე ვთქვათ, რომ ეს დანომრილია ჩემს მიერ. მის მიერ ახსნილი იქნა ეს იმ გარემოებით, რომ ვინაიდან მათოწყებაში ხდებოდა უკვე აღნიშნული მასალების დანომრა, აუცილებელი იყო, აუცილებლად ხოლმე. სხვათაშორის თავფურცელში მითითებულია, რომ მათ მიერ ჩაბარებული იქნა 1051 ფურცელი. მე რო დავნომრე, აღნიშნე, რომ ბატონო, აქ არის 1052 ფურცელი და ერთი ფურცელი ზედმეტია. ეს მამაღლა ვთქვი, იმიტომ რომ ჩვენი საუბარი იწერება. აა, ერთი ფურცელი არის ზედმეტი, ესე ვთქვი. კი, ზედმეტი. ოღონ არ მიაქციეთ ყურადღება რომელიმე, რომ გადათვალეთ. ახო, იმიტომ რომ ვერც მივაქცევდი ყურადღებას, ეს არის ფინანსური. ხო, ვერ გადაავლებდი თვალს. ფინანსური დოკუმენტაცია მე შეიძლება ზოგში გავერკვე, ზოგში ვერა. ხო, ზოგადად. ეს შევასრულე უბრალოდ მექანიკური სამუშაო. ოღონდ ეს ზოგში ჩაწერეთ, რომ ერთი ფურცელი ზედმეტია. ჩვენ ხმამაღლა ვთქვით, ხო, გითხარით, ეს ვინ იღებდა ამას? აა, თვითონ კონტროლის პალატა ამას იღებს ფირზე. ხო, ნუ ახლა ფირს რა და ჩვენ გამოვითხოვეთ უკვე აღნიშნული ფირზე. მერე წამოვიდით და სხვათაშორის პარასკევს უკვე 6 ივლისს ჩვენ სასამართლოდან მივიღეთ საბუთები, საიდანაც გავიგეთ, რომ შპს ბურჯის მიმართ შედგენილია უქმი და კონტროლი უკვე სახელმწიფო აუდიტის სამსახური ითხოვდა ბურჯის დაჯარიმებას ამ სარემონტო სამუშაოების გამო. მას მერე რაც დავიწყე ამ მასალების შესწავლა, ვნახე ამ მასალებში, ხო, ამ მასალებში ვნახე ყალბი დოკუმენტი. ერთი ყალბი დოკუმენტი. აი ეს იყო გადამწერტი? კი, ბატონო. ესე იგი, ჩვენს მიერ, აი მე უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის მაქვს წამოღებული მთელი პაპკა ამ დოკუმენტების. აქ არის სულ 217 ფურცელი. ეს არის შპს ბურჯის მიერ დადებული ხელშეკრულებები. კი, მე ამ ხელშეკრულების საფუძველზე მენეჯმენტში. მე ამ ხელშეკრულების საფუძველზე ესე იგი ძალიან დაწვრილებით შეძენილი დოკუმენტაციის ამსახველი ანგარიშ ფაქტურები, ფორმაურები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, საგანსაღადო ანგარიშ დეგერება დაიხადეთ და ასე შემდეგ. აბსოლუტურად ყველაფერი. მე და ესე იგი ამ საბუთების გარჩევის დროს ვნახე აი ესეთი საბუთები, ცხრილი, ძალიან საინტერესო. სადაც რომელიც დანომრილია ჩემს მიერ, მოგახსენეთ როგორც მოხდა, 1051 და ხელი მაქვს მოწერილი ამას. ამ დოკუმენტს რა ქვია? ეს არის კოალიცია ქართული ოცნების ოფისების სარემონტო სამუშაოები. შპს ბურჯი 2012 წელი მაისი, აი. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ აღნიშნული დოკუმენტი. სია უბრალოდ ეს არის ოფიციალური დოკუმენტი. კი, რადგან მთელი მათი დასაბუთება დამყარებული იყო ამ დოკუმენტზე, ბუნებრივია შევისწავლე, კი, შევისწავლე. მე ვკითხე. აა, ქართულ ჯგუფს დემოდი ორთა ჯალაში, ფარელში, დედოფლის წყაროში, დმანისში. ხო, ვკითხე, ნუ ბუნებრივია გავუკვირდათ, იმიტომ რომ ბურჯის სამსახურში ასეთი დოკუმენტი არ არსებობს. ეს ცოტა უცნაური დოკუმენტია. ბუნებრივია ვერც იქნებოდა მათ მიერ წარდგენილი. და აი ეს დოკუმენტი ვითომ კონტროლის ხელი არ აქვს მოწერილი და ბეჭდილი. არავის, არა რა ბეჭდი და რა ხელ მოწერა. მე გეუბნებით, რომ ეს მე დიდი ეჭვი მაქვს იმის შესახებ, რომ აღნიშნული დოკუმენტი შედგენილია კონტროლის პალატაში, თვითონ კონტროლის პალატაში და ჩადებული ამ საბუთებში. და დოლარია, ლარია აწერია. ეხლა, ну, სავარაუდოდ ალბათ ლარია, მე ასე ვფიქრობ. ეხლა ამ დოკუმენტის სიყალბეზე ხარტო ჯგუფის რემონტი ორთა ჯალაში 256,379 ლარი. მეტყველებს ძალიან ბევრი გარემოება. 260,000 ლარის რემონტი გარემო. არ ვიცი, აი ჯერ ავიღოთ სათაური, წერია კოალიცია ქართული ოცნების ოფისების სარემონტო სამუშაოები. ესე არ ხდება. შპს ბურჯს საერთოდ არ ქონია ამ შემთხვევაში. კი ბატონო, გასაგებია. ამიტომაც ესე არ დაწერდა, ესე არ ხდება. კოალიცია. კი ბატონო, მე მაისი რო არის მითითებული, ბევრი
აქ მითითებული ოფისი გარემონტდა მანამდე, ზოგი გარემონტდა თებერვალში, ზოგი მარტში, ზოგი აპრილში და შესაბამისად აქაც შეუსაბამობაა. საინტერესოა ეს გარემოება, რომ არის მითითებული ისეთი ფართები, სადაც ოფისები საერთოდ არ არსებობს. მაგალითად გურჯაანის სოფელი კარდენახი. Arari, aravitari. Gurjanshi aris magramai. Kardenakhshi. Tsilkani sastavlo tsentri, ikats ararsebobs ofis. Mere kartujgupis remonti ortajalashi, rashuashia ekhla am shemtkhovashi kartujgupis remonti ortajalashi. Ai rashuashia koalitsia kartu otnebastan. Kartujgupis remonti ra ari. Ortajalashi aga apet. Ara, ortajalashi ekhla kartujgup shenoba ak, tsats merkhe meskhre arkhimdevari. Mere is rashuashia ofis. Es rashuashia amastan tu coaliției remonte chatar, da, da. Qualaze საინტერესო არის. Gorgaznis numeri 82. Ak mititebuli tanxebi, ubraot me minda ro tken quratxeba miaktsio tanxebs. Di batono 120. Es aris astronomiuli tanxebi. Gorgaznis numeri 81. Ki, ai itsit ra aris. Es sadar Gorgaznis kucha. Es aris Ortajalashi, sadats martla aris partia. Erekle meores moedanze biznes tsentri. Es kho rashuashia biznes tsentri imastan. Ar vitsi, isit ar vitsi rashuashia. Da, ეხლა მე აი რის თქმა მინდა, საერთოდ კონტროლის პალატა ეხლა უკვე აუდიტის სამსახური აკეთებს ასეთ ცხრილებს და მე ამიტომაც მე დიდი ეჭვი მაქვს იმის შესახებ, რომ ეს ცხრილები მე ხო ეს არის აი აქედან აღებული თანხები და შესაბამისად მე შედარებულია ბოლნიში აღმაშენებლის 44 40000 ლარის რა გააკეთეთ? არ ვიცი. რა უნდა გააკეთებდა 40000-ის? მე საერთოდ ფიქრობ, რომ ბოლნიში ოფიციალურად უბრალოდ კი, უბრალოდ ქაღალდის ფულებით რომ გაგეკეთებინა ეს რემონტი, მე მგონი ამდენი არ დაგვიჯდებოდა ეს რემონტი ამ ოფისში. ახმედაში 32000 ლარი რა რემონტი გააკეთეთ? აი თქვენ მარტვილი ნახეთ, მარტვილს მე აქციეთ 88000 ლარი თურმე დაგვიჯდა მარტვილს. მარტვილში ააშენებს ახს. მე საერთოდ იმას ვამბობდი, სხვა ჩვენ ქონდა პრესკონფერენცია. ამ თანხებით რაც არის ამ დოკუმენტში მითითებული, ჩვენ შევიძენდით ორ შენობას საკუთრებაში. კი. შევიძენდით საკუთრებაში ორ შენობას, გავარემონტებდით და პლუს მე მგონი ფულიც დაგრჩებოდა. კონტროლის პალატაში წარმოვიდგინე მონაცემით მარტში დაჟდა 7000 და რეალური. ხო, რეალური. რეალური. რეალური ეს არის, ეს არის მათ მიერ მითითებული თანხები. გავიგე, ხო და რეალური მათი აზრი. უკაცრავად მარტში იყვნენ ესენი? თვითონ ოფისი დაათვალიერეს? არა, არსად არ ყოფილა. აბა მაშინ საიდან დაადგინეს 88-ით? ხო, მათ მიერ შედგენილი საბუთის საფუძველს. გავიგე, მაგრამ ხო უნდა მისულიყვნენ ადგილზე? ხო, რაღაცა მე იმის თანხა. საერთოდ ეგრე კეთდება, ხო? მე საერთოდ ვამბობ, რომ აღნიშნული დავალება მიეცა ძალიან დელიტანტ პიროვნებას. აი უყურეთ, როგორ ხდება. მე მინდა შევამოწმო სადღაც ხوار მატყუებს ვიმა. შეიძლება მატყუებთ რა და მიწეთ, რომ 7000. მივდივარ უბრალოდ მოსილი პირი ვარ. კი ბატონო. მივდივარ, გამიღეთ ოფისი და ჩემს მიერ დაქირავებულ სპეციალისტთან ერთად და კონტროლის პალატაში ადრე იყვნენ ადამიანები, პრარაბები, უბრალოდ რა, პრარაბად შენებლებად დამუშევრები. მე მეგობარი ვარ შენებელი, რომ შედის ეგრევე ორ წუთში ამბობს რა დაჟდა ყველაფერი რა. ორ წუთში. და იყვნენ ესეთი შემოქმედები. არავინ არ მისულა. საერთოდ არავინ არ მისულა. აბა საერთოდ არ მისულა. ჰაერიდან იღებენ. მე საინტერესო ამ კუთხით მეორე დაჯარიმების ფაქტი, როცა ბურჯი დააჯარიმეს შაბათს ხოთაშორის 8 მილიონზე მეტი თანხით. რის საფუძველზე დააჯარიმეს, იცით? აიღეს ბურჯის მიერ ბოლო ერთი თვის განმავლობაში შეძენილი მანქანების ღირებულება. ხო. გადაამრავლეს 10-ზე. რატო მე რა? ვითომ და ბურჯი ამ მანქანებით პარტიებს ემსახურება. აი თქვენ რო ტაქსი ჯდებით ელემენტარული, აი რო შევადაროთ, თქვენ მანქანის ღირებულებას იხდით თუ მომსახურების ღირებულებას? ხო, აი ამ შემთხვევაში წარმოიდგინეთ მანქანის ღირებულებით დააჯარიმეს ბურჯი 8 მილიონზე. და არა გადახდილი მომსახურები, რაც პარტიებს მითუმეტეს რო ჩვენს მიერ წარდგენილი იქნა ხელშეკრულება. ხო არისო პარტიებზე გადაფორმება? არა. არა, არც ემსახურებოდა ეს მანქანა. დაუშვათ ემსახურებოდა. ხო, მომსახურების თანხით უნდა დააჯარიმა. რა თქმა უნდა, თუ შეუსაბამო იქნება ეს მომსახურების თანხა და ნაკლები იქნება ვიდრე საბაზრო ღირებულება, შეიძლება დააჯარიმა. მან მარტივია, ჩემი აზრით, უნდა ყველანაირად რომ ჩახსნან ეს ფულის შემოდინება. არა, ეხლა რა არის, იცით? ჯერ ბუნებრივია მათ მიერ იყო მიღებული გადაწყვეტილება ბატონ ბიძინა ივანიშვილის შეჩერების შესახებ. ხო, აი ამ ეს შეიძლება რომ მაგ გაჩუქოთ. კი ბატონო. იმიტომ რომ მე თხო ინფოცხრის თანამშრომლებს ან ჩვენს კორესპონდენტებს რომ აი გადაიღონ მაგალითად
Mes hotășuți în adadeba macaseti. Helba ceaușii. Soferi mengis cali. Dajda, realuri de bulebario. Oriata zgiteria tcoen. Abat am de indaj de ulei. Da, după ce te-ai macrul, helba ceaușii, soferi mengis cali. Cartuma, cartul oțne bazaux, oficii, romlis remonti, dajda hormoz de oriata cilari. Ferjolași s-au mus la Oriata Silari. Urmus la Oriata Silari. Stai tot, mergi la Oriata Silari. Jurnaliste. Așe ne imas, rapia. Șenobas. Chibat, nu, mi-a asit ținea de demag, ne bismi. Honși, honși, specialiste. Rata e tata avidet. Ar mai fi valie. Ești opisebita și s-a bamisat v kithot, am mesa cu trebs, tu rasa remonti. Ești moment, da, am asmut. Ho, vina e dana. Ce am sau obrodit imaze? Ce am sau obrodit imaze? Rom, amati mizani aris, ramina irat, patom bizine e bani. Shuri shechere bam. Kedashi. Orugatsa. Kedashi. Ormuzat khutme. Ormuzat khutme tiatas. Ho, me vam bopro khut chenobas iqidi am pasat. Kedashi. Ormuzat khutme tiatasat. Chenobas ki ariqidi. Aashene. Ke. Ahal chenobas samsartulian saqsa aashene. Ki batono. Ketam. Ormuzat khutme tiatasat. Me mitomat vam bopro aghnishnuli davaleba miechat zalian telitan pirovnebas, romelits saertot ver erqveoda. Verts konebis adgindebareobashi, verts mis pasebshi da amitomat aseti suleluri dokumenti sheadgines. Da, imis gamo ro batoma Bidzina Ivanishvilma ganatskhada uari am tankhis gadakhtaze. Miris gadatskvetileba mastan dakavshirebuli firmebis gakotrebis shesakheb, kho? Ekhla tsarmovidginet burchi mushaobs 700 katze meti. 700 katze meti adamiani igebs igidan khelpas. Da, 10 milioane, ho. Șes qadagha dadebuli khonebaze angarishebze. Akidan gaomdinare burchi ver shezlebs verts am ho khelpasebis gadakhta sva valdebulebis shesrulebas gakotrdeba da amdeni adamiani tarcheba umushevari. Ეს კიდე არა უშავს, კაი უმშევრობას ვინჩივის, მაგრამ ვინაიდან რთული იყო ალბათ მათვის ამ თანხების ამოღება, გადაწყვეტეს ყალბის საბუთების შედგენა და ჩვენს მიერ წარდგენილ საბუთებში. კი. Დამატება, რათა მოხდეს მერე ამის საფუძველზე სისხლის სამართლის საფუძვლის მოთხოვნა, ალბათ ზოგიერთი პირის დაჭერა ამის საფუძველზე და არ ვიცი პიარის აგორება. Მერე ხომ ხო იცით, დაჭერილი ადამიანი ზოგი აღიარებს, რომ ჯაშუშია, ზოგი რომ აღიარებს. ხო, მაგრამ არ ამგონია, რომ ფისკალური ეფექტი ქონდეს, ეხლა რა დაიღებენ მანქანებს და გაიგებს. ჩვენ ეხლა არ ვიცი რა საპანადა. Ჩვენ ეხლა ვაპირებთ ექსპერტიზისთვის მიმართვას. აღნიშნული სამხარეო სახელობის ექსპერტიზას რომ მიმართოთ და ვთქვათ, რომ აი რა ღირს ეს. ფოტოშოს თავის დროზე როცა ხდებოდა საბაჟო ორგანოების მიერ ჩვენი აპარატურის გაფუჭება, ჩვენ მიმართეთ ექსპერტიზის ცენტრს, მათ უარი განაცხადეს. Expertizis ჩატარებაზე და მე დიდი ეჭვი მაქვს იმის შესახებ, რომ ამ შემთხვევაშიც უარს გვეტყვია. ძალიან ჩვენ მაინც მივმართა. ბატონო, არა, მოდით ესე გავაკეთოთ. Ჩვენ რამენაირად ვეცდებით, რომ ვიდეოები მოვიპოვოთ ამ ოფისების. Ანუ ჩვენ ერთის ხრივ გვაქვს კონტროლის პალატის ოფიციალური დოკუმენტი, სადაც ისინი ამბობენ, რომ მაგალითად მარტულში კოსტავა და თამარ მეფის ქუჩაზე მდებარე ოფისი ანუ ოფისია ლაბარაკი აქვს ალბათ ერთზე 98551 ლარი დაშდა. ასევე გვაქვს რომ თერჯოლაში რუსთაველის 22-ში მდებარე იქ დაშდა 62368 ორთაჭალაში ცხათაშორის იქ არაფერი გაკეთებული და მითითებული აქ 130000 ლარი იქაც საინტერესოა ძალიან. მაგალითად თითოწყარო დედოფლის წყაროში ქართული ოცნების ოფისი დაჯდა 55000 ლარი. ორშენობის წყაროში, თითოწყაროში ჩემი ნაცნობები ცხოვრობენ. 55000 ლარი სადაც არის რამდენი? $30000, ხო? კი. $30000 უბანს იღებ იქ. რა თქმა უნდა. გეთანხმებით. კარგი. დიდი მადლობა. გამარჯობა. ჩვენ ამას მივხედავთ. ძალიან დიდი მადლობა. ამ დოკუმენტებს მე დავიტოვებ. Თქვენ გისურვებთ გამძლეობას და კარგ საქართველოს ცხოვრებას საკუთარ თავზე და თქვენ გისურვებთ. ეს იყო ალა გახნეული ჩვენ უყურებდით და მე მონაწილეობდით თქვენ უყურებთ გაცემაში შალვა რამიშვილის დილა და ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით დღეს საღამოს გაცემაში სუბიექტური არის ნახვამდის.